გამარჯობათ, ხალხო, მორიგი ვიდეო. ცხელი ზაღლის. გადახვევა არ გვიწევს მე მგონი? არა, ხო ის. და შენი მომდადიდიკო შენთან და ჩემთან არ მოსულა. წამალი იყო თუ კარი როკა? ის არა. ერთი სახე ინგლის პულს რა. დიდი ორი. თანაც თვალებში უნდა უყურო ამ ჩემი ზემს რო არაფერი ეცხინოთ. პაშლი მჟოპუ. ოპა, ლექსა გამოს. ჩემი ახალგაზრდობა და ჯეელობა. მილიცია, პოლიცია შევალია. დამჭა რამე ხელში. არი ეხლა თუ რამე? ხვიშტი. ახალგაზრდა ვარ. მინდა დავიზინებ. მინდა ვიფხიზლებ. მინდა ტელევიზორს ჩავთავ. მინდა გამოვთავ. როგორია? მაგარი. ეხლა მომისმინე? ხო ვართ მე და შენ ძველი ნაპარნიკები? ვართ. მერე? რა მერე? აღდა გავაგზავნოთ ექსა. როგორ? როგორ ბიჭო ისე ერთად უნდა მივიდეთ. მე უკვე ველაპარაკე ამ ჩემ ამერიკელს. უთხარ ძმა, აქ ეგრე არ არის, კაცი მჭირდება მეთქი. და მერე რა? არაფერი. ვარშავასთო. მე უთხარ იცი რა კაცი მოყავს, ძველი ნაპარნიკი, ოპერი. ამერიკაში ნასავლით ხო? და მერე მეც ესე უნდა ვიდგე პოსტზე? რატო გეცო? რა პოსტზე? მოადგილეთ აგიყვან, ჩავეხეთქოთ მე ამ სავარძლებში და ვილაპარაკოთ. რა ცუდია? არა. არა, მე უკვე ველაპარაკე ამაჩებს გერმანიაში, უკვე ყველაფერი გადაწყვეტილია, მივდივარ რა. აუ, ლექსო რა, ეხლა ამ გიტარასავით აწმობილ საქმეს ნუჩამიში. არ შემიძლია აქ რა, არა. ვა. შენ აი ჟელეზად გადაწყვიტე? ხო. და ესე იგი ეგრეა საქმე, კაცო? რა უქნა ბატონო მეძინა? ისინი ცოდოები არიან, ნერვიულობენ, ხო? დეჩებს ჩემს გამო წნევები დაეწყო. მირეკავს ჩამოდიო ტირის. თქვენ ჩემ ადგილას ასიზამდით. რას ვიზამდი და დიდი ხანია იქ ვიქნებოდი უშე. ხო და მაშინ ნუ გამამტყუნებთ. არა, ზოგადად არ გამტყუნებ, კაცო. პროსტო მინდა ერთად ვიყოთ, აი. უნდა წახვიდე ამერა. ახალგაზრდა კაცი ხარ. რამე სხვა ხელობას ისწავლი. ხო ხედავ ამ ჩვენ საქმეში არაფერი არ ყრია, ხეირი არ არის. Hi there. How are you? Take this and give it to him, all right? And tell him as I told you. And also, I said not to bring anybody around, those strangers. What's happening here? All right. ბატონო ბიძინა. ბატონმა მაიკლმა გთხოვეთ ამ ადამიანთან მივიდესო. მიხვდებით ალბათ ირაკლი უთურგაიძე, ნუცუბიძის 11, ბინა 15. კი, გასაგებია. მაგრამ ვინ არის ეს კაცი? რაღაც ნივთი წაუღია ჩვენგან და არ აბრუნებს. გთხოვათ რომ მიხვიდეთ და გამოვართვათ. კი, მაგრამ ხო უნდა ვიცოდე რა მომაქვს. მე არ ვიცი. გაიგე. და კიდევ ერთი, ოფისში უცხო ადამიანები ნუ მოხავსო. გიჟი ეხლა ეს ჩემისა. ლექსო აუცხო კაცო. ჩემი მოადგილე უნდა იყოს. გასაგებია, მაშინ ასე გადავცე. გაიგე. გაატრარა. ესეც პერუეს ადამიანი. უთურგაიძე. ეჯო. ხორცა მოყოლე. არა. ზამურა. არა. მოდი იცი რა. მე მოადგილეთ არავის არ დავნიშნო. დაგემოდები. რა იცი რა ხდება? ადვოკატს მოგცემ მე შენ. ადვოკატი კი არა, მამაზე ციერი ვეღარ გიშველის. სამი ანგელოზივით ბიჭია მკვდარი შენი წამით. თქვი ვისგან იღებთ წამალს? თქვი სანამ ამაზი ხარ. რა კიდე გათვალა თო ბაწონებ. ვალიჩავა. რუბენჩი. შენეთყობა არ იცი რა არის სამება. აბა ეხლავე შეიშვი მაგ პროვოკაციებს. და თქვი ვისგან მოქონდა ეგ ჰეროინია თუ რაღაც ოხრობა? კარგი რა უფროსო მე თუ არ ვიცი წამება რა არის აბა ვინ იცის?
შენ ეგ წამება გონია შემართლა გათახსირებულო. შემართლა პროვოკატორო შენა. ვის გამოგონდა საწამლავი? რა საწამლავი, პატივცემულო, რის საწამლავი? გერაინში რომ თაგვის წამალს სურვებდი პრიხოდის გასაძლიერებლად. თელმა უბარმა იცის. კარგი რა უფროსო, მე რა სურვებდი ნარკოტიკის მე რა ვიცი? პაპიროსაც არ ვეწევ. აბა ვინ მოიმე, ხელს თუ მირწყავ, ტკივა, ადამიანები არა ხარ, უთხარი რა პატივცემულო. ვის დასწინი შენა ბიჭვარ? შენ მე ვიგონი. აკამაზე. გეგო. ვერ ხედავ დავიდოვის სიაფრანდობს. რა ტკივა ერთი მაჩვენე? თქვი რა ტკივა? დამწვარი მაქვს და ტკივა. აბა მაჩვენე ერთი. აჰა. რა არის კაცო ეს? დამწვრობა. ვიღაცას დაუთავებია დავიდოვიჩი. ვინდა გაუთავები? არავინ. მე თვითონ საროჩკას ვაუთავებდი. ხო გითხარი დავიდოვიჩი დაგვრცენის მეთქი. ყალიჩავა, მოყევი ახლა ყველაფერი, თორე იმ ხელა სროქს მოგარჯობ, შენი პანაშვიდების ზონაში ჩატარდება იცოდე. არაფერი გიშველის. მორჩა შენი კრიშების და ფარველების დრო. იცი რა მხელაუთო მაგ შკაფში. გინდა გამოვიყო? გინდა? მომისმინე რუბენჩიკ. ახლა 100-ია თუ ისია, აი ყველა ვარიანტში დაჭერილი ხარ. გულწრფელი აღიარება. ძიების სასარგებლო ჩვენების მიცემა. შეამსუბუქებს სასჯელს. აი ამის გარანტიას მე გაძლევ. პატივცემულო, მომკლავენ ბოზობისათვის. მომკლავენა. კი, მაგრამ იმისი არ გეშინია გარდაცვლილი ბავშვების ახლობლები ციხეში რომ გაგასაღებენ. აი ამ შემთხვევაში მე ვერავით არ გარანტიას ვერ მოგცემ. ანდა ამ ხელა ცოდვა რო დაიდეკის ერზე. არ გაწუხებს? არ გწხვენია? სახელმწიფოს რატომ არ წვენია რომ პენსიონერი კაცი იძულებული ვარ ვიბარიგო? აბა კონსოლს, წამალი და საჭმელი რომ მოვყიდო. მე რა მრჩება? არაფერი, კაპიკები. ყველაფერი იმ ბაშკირას მიაქვს. ვინ არის ბაშკირა? უბნელია, ტავარით მამარაგებს. სახელი და გვარი არა აქ მაგ ბაშკირას. რა ვიცი მე ყველა ბაშკირას უძახის და. რომელ ქუჩაზე ცხოვრობს? ბლეთის ქუჩაზე, ლაწირა. 30 წლისაც არ იქნება. მაგანდა გაუთავა? არა უფროსო. ბაშკირა იმასთან შედარებით ბულგია. რა უნდოდა? ფული. კიდევ? ისიც იმას მეკითხებოდა, ვისგან იღებ ნარკოტიკსო. მე მგონი იმ სამი დაღუპულიდან ერთ-ერთი ახლობელი უნდა იყოს. მერე? რა მერე? ვერ ხედავთ რა დღეში ჩამაგდო? გათქმევინა? იმ ღამეს კაკრას ბაშკირა იყო მოსასვლელი. ხო და მოვიდა კიდეც. იმან კიდევ იარაღი დაადო შუბიზე. მერე? ახლობლები აღმოჩნდნენ. მე ოთახიდან გამიყვანეს და ჩამკეტეს, რაღაცაზე იბაზრეს და წავიდნენ. მაგ ტიპის სახელი ხო არ წამოწდენია ბაშკირას? კი? კოშკა შენახარო? რა? კოშკა? ხო, კოშკა? დავიდოვიჩი, ნახდათ ის კოშკა, ხო გახსოვთ არა? მახსოვს, საინტერესოა. რობენჩიკ, ერთი ეს მითხარი. აი მაგ საუბარში ბაშკირას გოშაძის სახელი ხო არ წამოწდენია? თემურ გოშაძე. არა, უფროსო ხომ გითხარით. ოთახიდან გამიყვანეს და ჩამკეტეს მეთქი. შენ თვითონ თუ იცნობ გოშაძეს? არა, არ ვიცნობ. მაინც დააგვირდი. იქნებ გეცნოს. არა, პირველად ხედავ. საწყალი. აი მაგის ადგილზე შეიძლება შენ ყოფილიყავ. დაკ, ქათამაძე, შენ ძველი ანგარიშები გაქვს კოშკასთან. დაადგენ მაგის და ბაშკირას ნაცნობთა წრეს, მერე გოშაძეზე იმუშავებ. გაიგებ ვის ხვდებოდა, გვარები, სახელები, მისამართები. დეტალურად ცოდე. ეს ხალტური. ამჟამად ეს ვიგმაროთ. ამას რა უყო დავიდოვიჩი? ეს ცხადაში დაბადეში ხინკალზე. ჩააგდე კაბეზეში რა უნდა უყო? აუ ვინ არის ახლა ეს ჩემისა? მოდი კიდე არ გავუღოთ რა ვახშე. რა ვიცი თო. აუ ვინ შეიძლება იყოს? ეს თუნდა რა? თანაც მთვრალი. ნახდათ ჩამოიღებს კარს. აუ მთვრალი ნოდარა არ მინდა რა, გეხვეწები არ გავუღოთ რა. რა ნაგლია? ეს თუ მართლა ნოდარაა ნახე რა ასუძავ რა. სრასე გენსა. უთურგაიზეა რა? კი, ოღონდ ფეხებით რო დავკიდო, ახლა კაპიკი არა მაქვს რა.
მოდი სამდღეში გამოიარე. შენ ვინ გონი? აუ, კაცო. საკაბელოდან მეგონი რა მაგრად გეხარით ერთიან. გავს? არა უშავს, ხდება ხოლმე. თქვენ საიდან ახართ? შეიძლება ჯერ შემოვიდე? კი, ბატონო. მადლობა. რა განვითარდეთ რა, სესემღერა ისმენ. დაგვაქვს. აკამ შვიდო. ეს რა კაი რამეა? ეს ამერველია? ო რა. ესე იგი შენ იუველირი ხარ ზოგადად? თქვენ ვინ ახართ? გეტყვი რა. გეტყვი. ბიზნესა ვარ თამარ. მე რა გნებავს? დაჯერეთ უძმახარ. ნუმეროი. გისმენ. ეხლა რა შესაქმე შემოირაგე. მაიკლ სტელპტონს ხო იცნობ? გასაგები. რა არის ეს? იცნობ თუ არ იცნობ? ო, ვიცნობ. ხო და შენ იმის რაღაცა ნივთი გონია წამოღებული. ხო და გაახვიე რა. უნდა წავიღო. შენ ვინ ახარ? ხო გითხარი ხაზო, ბიზნესა ვარ თამაგარი. სტელპტონის ფირმაში მუშაობ დათვის უფროსად. გაახვიე რა, უნდა წავიღო ხაზო. ვერაფერსაც ვერ წაიღებთ. ეს ვინ არის? რატო ენაცორ? იმიტომ რომ ეს სამუზეუმო ექსპონატია და მაგ თქვენ ამერიკას უნდა მისი საქართველოსდან გატანა. რა საუბრობთ? მართლა? ო, მართლა. ეს არის? არა, ეს ასლია. მერვე მეშვიდე საუკუნე ჩვენს წელთაღრიცხვამდე მილანში ნაპოვნი ბრინჯაოს კაცი. ვა. შენ ეს აიდან იცი შვილო? არქეოლოგი ხარ? არა, ხელოვნებად მცოდნე. და ის აიდან გაიცი რომ სტელპტონი აპირებს ამის საქართველოსდან გატანას? მაგის 30 ასლი შემიკვეთა მაგ ტიპმა. დამოჟდას უნდა რომ აჭაროს. ხედავ შენ. ო, მეც ეგრე ვფიქრობ. კარგი. ეხლა რა საპირებ? რა ვიცი. მე დავურეკე და უთხარი მუზეუმში მივიტანოთ მეთქი. იმა კიდევ შენ გამოგაგზავნა. ეხლა იძულებული ვარ პოლიცია ჩავაყენო საქმის კურსში. ირაკლი. მომისმინე, ეს სერიოზული საქმეა. ძალიან სერიოზული. მე ეხლა მივალ იმასთან და მეთქი რომ შენ მუშაობ. ნუ ესე იგი ასლებს აკეთებ რა. დრო უნდა გავჭემოთ. ამასობაში მე და შენ მივალ პოლიციაში და ყველაფერს გავაიაცნებთ. მოსულა? ვა, მოსულა. ბურთი. ებოლ. ამზადეს. სკამი. ეჩია. თოჯინა. ეგ არ მახსოვს. ადვილია ბატონო გე. ბოლს გავს. დაფიქრდით? ებდოლ. ებდოლ. მალადაც დავიდა. რას ვიფიქრებდი? ინგლისური ზუთხვა თუ დამჭირდებოდა მილიციის პოლკოვნიკს. დილომშვიდობის. რას აკეთებ? მე წადინეობთ, ახალ სიტყვებს ვიმეორებთ. ამოჟნიაზე. მაგარი ოფსი მაქონია. 30 წელს თუ რა. შეხედე. მის ისენია. შენ თუ რაკო ისწავლე ეს ინგლისურია თუ რაღაც ოხრობა, თორე. დუპლიკატები ხო, და რა გაგდება? გაგაგდებენ სამსახურიდან. გაატარებინებ და და როგორც ვიღაც სილისტიან ინიას დამთავრებულს მიიღებენ. მე დავიდოვიჩ სკოლაში გერმანულს სწავლობ. ოხ, გერმანულს ხო ჭამი ბულბულებ, მამა გიწყონდა. გინდა დიზლავ დაგიდებ. ხენდე ხოხის მეტი არაფერი იცი. ჰე, მოვჭედა. რაკენი გაიგერამე. კი ბატონო გენო. როგორც ვარაუდობდით, ყალიჩავას მიერ ნახსენები კოშკა ნიკოლოზ იგივე ნიკუშა ხმალაძე აღმოჩნდა. კაიფშირო ბიჭი კაიპარა, ქუცნა დევდარიანი იმის ბიძაა. დაღუპულის დედა ირმა ხმალაძე კოშკას ნახევარ და მამით არიან ერთნი.
ქუცნას გარდაცვალებამდე კოშკას დასთან ურთიერთობა არ ჰქონდა. ვერ პატიობდა უკანონო შვილის გაჩენას. მისი საცხოვრებელი ადგილი დღესდღეობით დაუდგენელია. სავარაუდოდ კოშკა ნარკობარიგებზე შურის ძიებას და რეკეტს გეგმავს. ნუ და იტაკიასნა. ერთი მითხარი, ბაშკირასთან რა საერთო აქვს? 28 ნოემბერს დაახლოებით ღამის 11 საათზე კოშკა რუბენ ყალიჩავას დაადგა სახლში. აწამა და ფული გამოძავა. გარდა ამისა, აინტერესებდა ნარკოკურიერების და დილერების ვინაობა. ამ დროს ყალიჩავას ბინაში ბაშკირა მოვიდა. იგივე გოჩაგ ლურჯიძე. კოშკას ნაცნობი აღმოჩნდა. როგორც ჩანს, ეს ბაშკირა კურიერია, წამალი და აქვს რეალიზატორს და დილერს შორის. ბაშკირასთან სახლში ჩატარებულმა ჩხრეკამ არაფერი არ მოგვცა. ვინ არის ეს ბაშკირა, რა კაცია? ცნობილი რეციდივისტის ვაჟაგ ლურჯიძის ძმა. ეგ ვაჟაგ ლურჯიძე 2 წლის წინ მარნეულში მოკლა ვიღაც მამედოვმა. ეს ბაშკირაც წაიშავებს დავიდოვიჩ, მაგრამ დიდი კრიმინალური ავტორიტეტით არ სარგებლობს. იცით რა არის საინტერესო? ვაჟაგ ლურჯიძე და კოშკა ბავშვობის მეგობრები იყვნენ და პირველი სროკიც ერთად მოიხადეს. მაგან უშველა ბაშკირას, თორემ რუბენა ყალიჩავაზე უარესი დღე დაადგებოდა. ახლა ერთი მითხარი, ამ ნაბიჯვარი ბაშკირას ნაცნობთა წრე თუ არის დადგენილი? კი, როგორ არა. უბანში ძირითადად შპანასთან და ნარკომანებთანაა ურთიერთობა. ესენი არიან ზვიად რაფავა, ბეჟან დავითაშვილი, კოტე ჟღენტი, ხულიგნობისთვის და ჩხუბისთვის ორჯერ ნასამართლები სულხან კალოევი. გარდა ამისა, ურთიერთობა აქვს აკადემიკოს სანებლიძის ოჯახთან. მეგობრობს მის ქალიშვილთან, მეგი სანებლიძესთან. ვისთან? მეგი სანებლიძესთან. კი, მაგრამ რა საერთო შეიძლება კონდეს ბაშკირას აკადემიკოსის ქალიშვილთან? რა და ეგ მეგი სანებლიძე ჩაშვებული ნარკომანკა. 3 წლის წინა დედა მოუკვდა და სულ წავიდა ხელიდან. შენ საიდან იცი? მოკლულ თემურ გოშაძის გარშემო ცნობებს რომ ვაგროვებდი. აი მაშინ ამოტივტივდა მაგოგოს სახელი და გვარი. მეზობლები ამბობენ, გაუუშრო სისხლის აწყალმა მომის. ნარკოტიკები, დებოში, სკანდალები, თელხმაზე აწეული მუსიკა და სხვა ამისთან. გარდა ამისა ირკვევა, რომ მეგი სანებლიძე გოშაძის საყვარელი იყო. ეგ საიდან გაიცი? სარა აბჟანდაძე, გინეკოლოგი. გამოთქვდა, რომ ორჯერ აქვს აბორტი გაკეთებული მეგი სანებლიძისათვის. რას არ გაიგებს კაცი? პატივცემული მეცნიერი აკადემიკოსი. შვილი კი ხელიდან წასული ნარკომანი და ბოსი. ეხლა რა გამოდის? ერთი მხრივ ბაშკირა და ყალიჩავა, მეორე მხრივ გოშაძე. გოშაძე ბოტანიკურ ბაღში ინახავს დიდ ზალ ნარკოტიკს. ყალიჩავა რეალიზატორია. გამოდის, რომ ბაშკირა პოსტალიონი. ყველაფერი ერთ წერტილში იკვეთება. რა წერტილში, დავიდოვიჩი? ვერ ხვდები? ეგ მეგის სანებლიძე გოშაძის საყვარელია. თან ბაშკირას ახლო მეგობარიც არის. Вот и вся цепочка. მომითრიეთ ეს შატლახი ნარკომანკა აქ. ეს ისა, ეს ბავშვი. აქ რა გინდა? გამარჯობა ნიკოში. გამარჯობა. დაგირეკავა მითხარი. მე მგონი ყველაფერი შეიცვალა, ხო? თემა რომ მოკლეს, შენი ახლობელი არ იყო? ვერ ვიტანდი, მაგრამ მაინც შემეცოდა. მაგიტე გინდა და თემის ნახვა. შენიცი მერაც მინდოდა. ბაშკირა ვნახე. ბაშკირა? რაო მე? რაო და კოშკას ნახვა მინდა, მაგრამ ვერ გამოვდივარ. მაგას შიქო არა. სად არის გამოსერებული? ერთია კალოევლის სიწვაზე პატარა ნაკვეთი აქვს და იქ არის. წამოხვალ?
გამოვალ კი არა უთხარი რომ ჩემი სახელი ვაფშე არ ახსენოს. თუ თემურას პაძელნიკებმა ბაშკირას მიაგნეს, მაშინ შენს დაგერხევა და მეც. დამერხევა არა ყურებზე ხახვი არ დამაჭრა. ვინ ჩემი ფეხები იყო ეგ თემურა გოშაძე რომ მაგის გულისთვის მეომან. მე სუფთა ვარ. თუ უნდა მოვიდნენ და მეომან, ან შენ რა პასუხი უნდა მოგთხოვონ? ჩემთან უკვე იყო რამდენიმე ზარი. გემუქრებოდნენ? არა, არ მემუქრებოდნენ, მაგრამ მორტალია ღამის ამჯერო გაგაგვიძებენ ზედიზე და თანხმას რო არ იღებენ. არა მშიშარა არა ვარ, მაგრამ ხოშიანი ქალი ხარ, ვიღაცა გირებს, ჩვეულებრივი ამბავია. კომპლიმენტისთვის მადლობ. მაგრამ მე დიდი ხანია ეგრე აღარავინ მირევს. ფრაერები არიან და იმიტომ. ისე თუ რამე გატრაკდა, ჩემდაც დაურეკე და უთხარი კოშკას გადაეცი, სტუმარი მოვიდა თქო. გასაგებია? ხო. ტელეფონი? 2-9-იანი, 2-5-იანი, 17 ადვილია. ბაშკირას რა უყოთ? მაგ საწყალს ან დაბრიდავენ, ან დაიჭერენ. გუშინ ძაღლებმა გაჩხრიკეს უკვე მაგის სახლი. უნდა დაითესოს, ან უნდა ჩაბარდეს, სხვა პუნქტი არა აქვს. ეგრე გადაეცი ჩემგან. ან და შენ საერთოდ მოვეკონტაქტები შეიძლება დაიწვა. მე თვითონ გაუგზავნი ცოტა ფულს მაგ დასერებულს მაგას. კარგი, წავედი. შენი ტელეფონი? ეს მამა ჩემის ვიზიტკარი. იმ დღევანდელისთვის ბოდიში. საერთოდ ეგეთი არ ვარ. ვიცი. დაგირეკავ. Уверены? Что такое? Кошка вам язык откусила? ეს საროჭკა ძალიან გიხდება. მახსოვს, ჯვრის წერის დროსაც ეს გეცვა. კეთი რომ მაგონდება, და გული მიკდება რა. რა ლამაზი იყო, საცოდავი. კინა გაჩუმდი რა. მოგთხოვი ამ თემაზე აღარ ვილაპარაკოთ მეთქი. ლექსო, რატომ აჩუბებ ყოველთვის? რა გითხარი ახლა ისეთი? მე სხვა ადამიანი ვარ, რაღაცა მომაგონდება, რაღაცას ვიტყვი, შენ კიდე პირში მეცემი ხოლმე. კინა გაჩუმდი მეთქი, ვერ გაიგე? კარგი ბატონო, გაჩუმდები. სულ ჩავიგდე ფენას. კაი, ხო, არ მინდოდა ესე რა. ესე მაიმუნო შენ. ხან რა კარგი ხარ და ხან რა საძაგელი. ლექსო, მინდა იცოდე, ეს ყველაფერი იმ ჩანთაში არ ჩავა. მომისმინე, ეს ყველაფერი მე არ მიმაქვს, თინა, გასაგებია? აბა ეგრე გინდა ჩატანტალდე გერმანიაში? რა სიტყვის ის ხალხი? ვინ ხალხი, თინა, არ გამაგიჟო ხა? ვინდა გერმანელები? აუ! კარგია, ზე მოგივიდა დოსტი. მაგან გაგაფუჭა შენ. Завтрак в 8 меня. Улетим а ужин в 7:30. А хозяин дома? Хозяин на войне. О, ты на Орджуба, а перхар. Только от души тем, что вы делаете. Помните, в этом доме сначала нужно закрыть предыдущую дверь, прежде чем открыть новую. Не так просто, как может показаться. Добрый Пожалуйста, не позволяйте детям. Видихар. Ора. Кая маги. შენებს დაურეკე? კი, აეროპორტში დამხვდებიან. დავაი ლექსო. გივი ვნახე, დავემშვიდობე. გივი? ინსკირველი. აჰა. რა? რა სამობს? არაფერს, ცოტა ვერ არის ხასიათზე. რატო გაცა? აი ტრაილერის გამო რა. ამბობს რომ ინფორმაცია შემომიგდესო, ვიღაცა ჩემი ჩაძირვა უნდაო. მოვიდა აზრზე? რა არის რო? არა, ეხლა ნუ ინფორმაცია ნამდვილად შეუგდეს. მაგრამ ეხლა რო ვიღაცას მაგის ჩაძირვა უნდა ეთყვილია. მან რაღაცა სხვა ამბავია. რა ამბავია? რა არის ლექსო? ეთყობა უცხოეთის სპეცსამსახურები, აი იმ ტრაილერს კუდზე აჭდნენ. მე ვიღაცამ გივის ინფორმაცია მიაწოდა. ტრაილერი მოდის, რომელშიც ნარკოტიკებიაო. ეხლა ამან იმის მაგივრად რომ უშიშროებისთვის შეეტყობინებია. თავის გამოჩენა მოინდომა, გაიგე? და ეს ოპერაცია თვითონ ჩაატარა. მე რაც მოხდა შენს კარგად იცი? მაგრამ ის ხომ არ უთქვამს, ინფორმაცია ვინ მომაწოდაო? არა. შენ ხო არაფერი გიკითხავს? არა, კაცო, მაგას ვერ გითხავდი. სწორია რა.
ესე იგი მაინც მიდიხარ რა? რაღაც მოხდება ეს რო არ წავიდეს. დიახ, ბატონო გენო. კი, აქ არის, დაგალაპარაკოთ? Они все еще აი ბატონო. такие милые маленькие дети. შავდია იყო და სასწრაფოდ მოდით ჩემთანო. Ну что, нужно сказать? რა უნდა თუნდაც? აღარ უნდა დაგვანებოს თავი. და ამ ამბის შემდეგ თუ დარეკა ვინაგრადოვმა მამაშენთან. მე გარვიცი. საინტერესო ინფორმაციაა, მაგრამ ეს შენ მაინც არ გიშველის. ჯერ ერთი რუსეთში რა ხდება რა ჩემი საქმეა. მე რომს შევატყობინო შესაბამის ინსტანციებს, მაინც არ დამიჯერებენ. აი წარმოიდგინე, მივდივარ უშიშროების სამინისტროში, ვაბარებ პატაკს და ვეუბნები. გოშაძის კვლელობაში ეჭვმიტანილი ნარკორეალიზატორი და მორფინისტკა სანებლიზის ჩვენებით არზამას 19-ში ხდება ესა და ეს. აი, ჩემგან ნორმალური იქნება? იმ წუთში გამაქანებენ საგიჟიჩი. სპეცსამსახურების ვალია გადაამოწმო. აი მე შენ მდგომარეობაში რო ყოფილიყავი, არ დავიწყებდი იმაზე ლაპარაკს. რა არის სპეცსამსახურების ვალი და რა არა. აბა რას გააკეთებდით? ვითანამშრომლებდი გამოძიებასთან და ვაღიარებდი, რომ წლების განმავლობაში ვეწეოდი ნარკოტიკების რეალიზაციას. ტყუილია. აბა რა არის ეს? შენი სახლიდან არ არის ამოღებული. ეხლა არ მითხრა პოლიციის შემოგდებულიაო. და არც ის მითხრა, ამდენი ნარკოტიკი პირადი მოხმარებისთვის მქონდა გადამალული წიგნების შკაფშიო. გავაგზელო? გააგზელეთ. მერე შენ ხარ ჩემი ბატონი, ვაღიარებდი, რომ ნარკოტიკების რეალიზაციას მაიძულებდა მოქალაქე გოშაძე, თემური იოსების ზე, რომ მისი თავიდან მოცილების მიზნით შეხვდი და გაურიგდი კრიმინალურ სამყაროში საკმაოდ კარგად ცნობილ ნიკუშა ხმალაძეს, იგივე კოშკას. და ვიტყოდი, რომ ეგ შეხვედრა მოხდა გოჩა გლურჯიძის იგივე ბაშკირას დახმარებით. ხედავ, ყველაფერი კარგად ვიცით. არაფერი თქვენ არ იცით. ვისიას ნარკოტიკის სანებლიზე? საიდან გაქვს? თემოსია ჩემთან ინახავდა. უნისუკინსი. ესე იგი ბოტანიკურ ბაღში აფასოებდა და აკადემიკოსის სახლში საწყობი ქონდა გამართული. აი ვინ იფიქრებდა ამას? გოგო, შენ ტვინი სულ რა გაქვს თავში? იცი რა გელის? რა სერჩი მამაშენს? რატო ჭრი თავს? აი ამას რო გაიგებს ხო გაუსვდა გული იმ საცალს. ვინ იყო შენი? ეგ გოშაძე. საყვარელი? ნუ ეგრეთ შეიძლება ითქვას. ბაშკირასთან რა საქმე გაქვს? სკოლიდან ვიცნობ, ხომ გითხარით? სად და როგორ გააცანი ბაშკირა და გოშაძე ერთმანეთს? ბაშკირას გოშაძე თვალითაც არ უნახავს. დედა ჩემი სულსფიც არ მეგენი არ შემიხვედრებია. კოშკა? რა კოშკა ის კოშკა? ნიკუშა ხმალაძე, მაგ ბაშკირას მაგაცი. პირველად მესმის. ეხ სანებლიზე. ეს სიტყვა ამჯერაში. სიტყვა. რა შეა საქმე კათამაზე, რა ხდება? ფიძინა და ლექსო არიან დავითოვიჩი, დაველოდოთო? დაველოდოთ კი არა, აქეთ შემოვიდნენ. ამას არაფერი არ შეცვლა. ვა, ზახარიჩ? ვა, კავოვიშუ, კაცო, არ უნდა დავერდე, ჰა? როგორ ახარ ლექსო? კაცარი მშობლიური კედლები. აი ფექი შემოგი თუ არა დალევა მომიდა. მაგრამ ამ სისკე კაც ბიჭო. ან გული არ გაწუხებს, ან წნევა არ გაწუხებს, ან ნაღლის ბუშტი არ გაწუხებს, საჩაგი შეოჯაღაში მებულა. შენ გურული სამკიდოდი არ იცი? არა. რაღაც 6 დღიანი ზაპოია გურულისა. ისე უთრალე მოვიდა და ცოლმა შერმა ისპედა. არ კარგია. საჩეის. საჩეის და პირში. ვასია ჩვენს. მოვები ახლა რა ხდება? დავწე. დავზანდი.
გაიცანით, მეგი. აკადემიკოსი როა, იაძერში, ნოდარ სანეფეძე. აი მის ქალიშვილია. ერთ მკვლელობაში გადის ფიგურანტად, მაგრამ მაგას არავითარი მნიშვნელობა არ აქვს. მოხევი, მეგი. რაც მე მითხარი, მოუყევებ ხოლმე. 5 საათი აქვს ვარ და ჯერ სიგარეტი არ მომიწევია. რა არის გენო? ხო იცი რომ დაკავებული სამება კანონით იჯება. არა, არ უთქვამ ძმაო თორემ. მოძიე. არა მაქვს. რა ბატონო? მადლობთ. და ბატონო გენო, რა მკვლელობაზეა ლაბორატორია? არა, მკვლელობა ამ შემთხვევაში მთავარი არაა. ამ გოგონამ სულ სხვა ინფორმაცია მოგვაწოდა. ინფორმაცია მომდენას ვაბოდო და? ნიეთ, ჯერჯერობით ეს გადაწყვეტილი არ არის. მოусმინე. მამაჩემს ასპირანტურა მოსკოვში აქვს გავლილი. მე 5 წელი დუბნაში მუშაობდა. იქ ერთი მეგობარი ყავს, ვალოდია ვინოგრადოვი. ვალოდია. აკადემიკოსია, ბირთვული ფიზიკის მამა. ხო და ეგ და მამაჩემი ერთად მუშაობდნენ. ბირთვული ფიზიკის მამა კურჩატოვია, როგორც მე ვიცი. რა ვიცი, ძალიან მაგარია. დღეს მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე დიდი ფიზიკოსია. მოსკოვში ცხოვრობს? ოჯახი მოსკოვში ყავს. თვითონ კი რაღაც დახურული ქალაქი რო არის, R19 იქ მუშაობს. ერთი კვირის წინ ტაბახმელაში კონფერენცია მოეწყო. ხო და ეს ვინოგრადოვიც იქ იყო ჩამოსული. და ბანკეტის მერე მამაჩემმა სახლში მოიყვანა. გვიანი იყო. Стал красивее, новые дома стали. Так что там со стороны все это смотрится очень. Не говори, что это твоя дочь. Да, это моя дочь. Ты ее вот такую маленькую помнишь. Мэри, это Володя Виноградовья, как сос? Махсос. Послушай, она же вылитая Нателла, царство и небесное. Только очень худая. Ты помнишь, как мама тебя к нам привозила? Сколько тебе тогда было? 7 лет. Мы у вас на даче в Серове жили. Как тетя Зоя. Нянчится с внучками. Ну, преподает в институте. Ко мне в Арзамас редко наведывается. Ну, а ты, красавец, когда собираешься Нодара дедом сделать, а? Эх, Володя, говорили, говорили, а потом махнул рукой и все. О, нет, батенька, так не пойдет. Всему свое время. Замуж выходить, детей рожать. Надо, пока молодая, красивая. А то детки посмотрят и скажут: ой, у всех мамы молодые, а у нас старушенцы. Нехорошо, нехорошо. Ну, а как с работой? Мы с подругами косметический салон открыли. Ну что же, неплохо. Очень тоже неплохо по нынешним временам, а? Да. А как насчет специальность забросила? Володя, кому нынче искусствоведы нужны? Да, Дар. Скоро и мы с тобой никому не будем нужны. Давай-ка выпьем за Меги. Ой. Чтоб все у нее было хорошо. Спасибо. И помни, дочка, самое главное в жизни — не сдаваться. И не бросай свою специальность. Пиши статьи в журналы, присылай нам в Москву. Зоя тебе с публикацией поможет. Спасибо. И еще у меня одна просьба. Вот сделай нам, старикам, кофе по-турецки. Хорошо, вам сладкий? Да-да, сладкий. Не верю я разным бредням. Слушай, один раз живем. И кофе без сахара. Столько отрицательных эмоций, а? Нет, от сахара не откажусь. Эрофео, вот настоящий сладкоежка. Да,
Помнишь, на защиту моей диссертации он полторта украл. Кстати, что-то давно не слышно. А где он? Умер. Погиб Веня Ерофеев. Как это погиб? Когда? Да вот совсем недавно. Выпал из поезда и разбился. Нашли его на встречных путях с черепно-мозговой травмой. Говорят, пьяный был. Только я в это не верю. Что ты имеешь в виду? Не хотел я об этом говорить. Но тебе я скажу. Дело это темное и страшненькое. Ты помнишь, у Вини жена умерла от инсульта? Ты, конечно, помню. Я даже телеграмму прислал. Так вот, после ее смерти Веня запил. И очень сильно. Пошли неприятности по службе. Даже строгий выговор был. Потом скандал с завотделом. Ну, в общем, я забрал его к себе в Арзамас. Там он вроде перестал пить. Ну, подцапался со всеми. Особенно с этим Кочетовым. Ты помнишь этого подлеца? Кочетова? Что этот подонок тоже в Арзамасе? А как же. Он у нас заведующий экспериментальным отделом. Это почти полгорода. Кто его туда назначил? Это же преступление, слушай. Поговаривали, на нашего старика нажали из КГБ, или как там, ФСБ. И он назначил этого подлеца Кочетова. Ну, Веня, конечно, с ним не ужился. И сам попросился на могильник. Так мы называем хранилище радиоактивных отходов и сырья. Знаю, знаю. Ну, это находится вдали от города, в лесу. Там только охрана и несколько ученых, которые контролируют поставляемое сырье в экспериментальный отдел и возвращаемых отходов. Вот если масса сырья совпадает по формуле с массой возвращаемых отходов, то лады. А если нет, то хана. Но ученому заниматься там особенно нечем. Но Веня попросил, и я его туда перевел. А потом? А потом, как в хорошем детективе, еще похлеще. Давай помянем Венечку. Ну-ка расскажи, что там стряслось? Месяц тому назад заходит он ко мне в кабинет и спрашивает, какие эксперименты запланированы у Кочетова с ураном-235. Насколько мне было известно, никаких. Тогда он и говорит, мы послали к нему несколько контейнеров по заявке. Когда вернули нам отходы, то я, говорит, обнаружил нестыковку. Может быть, Кочетов использовал не все сырье? Так в том-то и дело, что эксперименты были завершены, отработано столько-то сырья, возвращены в хранилище, урана в лаборатории нет. Я посоветовал Вене еще раз все перепроверить. Бечо, Геро, рагина ჩვენგან? ვერაფერი ვერ გავიგე. დაიცადე რა. ბოლომდე მოусმინე. გავაგრძელო? გააგრძელე სანებლიზე. Ну, а потом к нам с плановой проверкой приехали генералы из ФСБ. Обычно по традиции эти проверки кончаются охотой, выпивкой. Зовут всех начальников отделов, ведущих специалистов и т.д. и т.п. Я на такие сборища, как правило, не хожу. Но в тот раз пошел. Дело происходило в дорогом кабаке. Из приезжих было 2 генерала Шкуротнев и Гроничев, и еще 2 грузина. Зераги, генерал КГБ, и Кокуридзе, мужик в штатском, симпатичный, при деньгах. Ну, тогда я особого внимания на них не обратил. Ой, сагацо. Момесма თუ მართლა ეგ ვარები თქვა, ვინ აგრადო? ზერაგია და კაკაურიძე.
იმიტომ დამამახსოვრდა, რომ ჩემმა კურსელმა ცოლად კაკაურიძე მოიყვანა. ვინ? ომგერ კაკაურიძის შვილი? არა, იმ გოგოს мама არ ყავს. ყველაზე საინტერესო აწი იწყება. Дальше, Санеблизе. Во время пирушки я вышел в туалет и столкнулся с генералом Гроничевым. Ну, разговорились. Нет, я, конечно, не стал говорить ему о своих подозрениях, но попросил принять и выслушать Веню Ерофеева. На другой день эта встреча состоялась в гостинице. Веня был взволнован, но доволен. Гроничев его очень внимательно выслушал, посоветовал пока никому ничего не говорить и попросил приехать в конце недели в Москву. А потом Веня погиб. И ты думаешь, его убили? Но дар. Веня выпал из поезда, на котором он ехал в Москву к Гроничеву. Как такое возможно? В наше время все возможно. Нет, я ничего не утверждаю. Но не удивлюсь, если в скором времени этот уран окажется у вас в Грузии. А точнее в Аджарии. А это с чего ты взял? После банкета в холле пьяный Гроничев говорил Зерагия, что в Батуми нужно подготовить ситуацию и лично убедиться, что все пройдет гладко. На что Зерагия ответил, что Кокоридзе все приготовит сам. А насчет безопасности, то Тбилиси ни хрена не контролирует в Аджарии. Но это я уже вспомнил потом после гибели Вени. Послушай, а может это все совпадение, больше ничего? Слишком много совпадений, Нодар. Пропавший уран, внезапно нагрянувшие генералы, гибель Ерофеева, этот делец Кокауридзе, Батуми, неконтролируемая граница, и далее, и далее. А что ты собираешься делать дальше? Не знаю, но молчать не собираюсь. Они думают, что после смерти Ерофеева я напуган. Всю жизнь прожили в страхе. Теперь мне 70. Больше бояться не собираюсь. Хватит с меня. აბა, კარგად. ესე იგი არიშლია რა. ოღო, რა ვიცი აბა. ებიჯი რა გჭირ, ცოტა ხნით წამოსულიყავი რა. რა ვიცი, რაღაცა ვერავარ კარგად რა, ჯობია ჩავლაგდები, ხო? აუ, შეც ეხლა მთელი გარდერობი გაქვს ჩასალაგებელი რა. რომელ საათზე მიფრინა? 10:09. კარგი, 8-ზე გამოგივლით მე და ხათამაც. დავაი. ჭკუით ვიყავი ლექსო, ჭკუით. რა დაემართა ამ დროს? შენს კაი ვინმე ხარ რა. კაცი ჩემოდნებზე ზის, ხვალ გერმანიაში მიფრინავს. რას მიათრევდი იმ პოლიციაში, რა გინდოდა? ვერ ნახე რა დაემართა ზერეგიას სახელის ხსენებაზე? ხარს რომ წითელ საუფრიალებს ხვირწინ, აი ესეთი რამეები ემართება იმ კაცის სახელის გაგონებაზე. ბიჭო, ხო გითხარი, შენ გეძებდი და ამიტომ დავრეკე მაგის ტელეფონზე. და ვკითხე, ბიძინა ხო არ იცი სად არის მეთქი? ბაბადონო, აგერა ვარ. გასაბი. რა ვიცი ამის დედაცვადი. ასეთ ინფორმაციის ფეხებზე დაგიდება არ შეიძლება. თან ფიქრობ, ხომ არ მატყულებს ეგ ნარკომან გამეთქი. მაგათ ამნაირი ლეგენდები წინასწარ არ ხოლმე მოფიქრება. ეხლა შენს ხო იცი რომ ამისთანაც ტყუილს ეგ ვერ მოიგონებთ. ზერაგია და კაკაურიძე რო არ ეხსენები და კი ბატონო. მაგრამ ეს უკვე მეტისმეტია. ხო, სიმართლეს გავს. მაგრამ ამ მეგისანებლიზეს რა უ? ბიჭო, გამაგებინე, ეგ გოგო მარტო ნარკომანია თუ რეალიზატორიც? რა თქმა უნდა რეალიზატორიც. მაგრამ როგორ ჩანს ამას გოშაძის ზეწოლისა და შანტაჟის გამოაკეთებდა ეგ საწყალი. Конечно, ეხლა წიბელუჩის ნას გაიგე, მაგრამ მე ლიჩნად მაგოგოს რეალიზატორობას ვაპატიებდი.
საქმეში ერთ შეკს გაუფორმებდი და პრინუდიტერნი ლიჩენიაზე გავუშვებდი 6 თვით. დანარჩენ შეკებს გაღიდიდი, ხო? ურა გაფუჭებული მილიციონერი ხარ შენ. ვაჟი პატრონს. როდის ერთხელ იყო ბიჭო რომ ჩამორთმეული წამალი გამესუხარებინოს. ლიშნი რაც იყო მწვავდი. ამის გამო ვიცი ზურგს უკან დებილს მეცახდნენ, მაგრამ ამ შეფეხებს. შეიძლება და დაწვირა ეს ლიშნი შეკები. და ის გოგო იმსახურებს საჯელის შემსუბუქებას. ყოველ შემთხვევაში ჩემ განგდა ლექსოსგან მაინც. Хорошо. ხვალვე წერ მოხსენებით ბარათს, მინისტრის სახელზე. ოღონდ თილად იღავე რომ მეგბარათი მინისტრამდე არავის ხელში არ მოხდეს, თორე ყველაფერი ჩაიშლება. ბიჭო, წავიდეთ დროზე, თორე შეგვიჭამა მთელი ხინკალი კატამაცი. ავედი ხალხ, შემდეგ ვიდეომდე თქვენ დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ. გაგოცეთ. ძალიან დიდი თხოვნებით და ძალიან ბევრი კომენტარებით, აგერ კი გაგრძელდა და თუ გაგისწორდებათ კიდე გავაგრძელებ. აბა ჰეთ.